მეუფე უზეცათაო ნუგეშინის ფსემელო სულო ჭეშმარიტებისეო რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავსებ მადლითა შენითა საუნჯეო კეთილთაო მომნიჭებულო ცხოვრებისეო მოვედ და დაემკვიდრე ჩვენ შორის და წმინდა მყვენ ჩვენ ყოვლისაგან ბიწისა და აცხოვნენ სახირო სულნი ჩვენი ამინ მოგესალმებით ჩვენ უძვირფასო მაყურებლებო და მსმენელებო დღეს ოთხშაბათი დღე გახლავთ სახარების დღე გვაქვს დღეს და წინაზე ჩვენ თუ გახსოვთ წავიკითხეთ ბაკურიანიდან გერთვეულით მე მაშინ წავიკითხეთ იოანე ოქროპირის სწავლება ვერცხლის მოყვარებასთან დაკავშირებით ვერცხლის მოყვარება ერთ-ერთი ისეთ ფუნდამენტური და ძალიან ცუდი ვნება გახლავთ რომელზეც გვესაუბრა ჩვენ იოანე ოქროპირი და დღეს მოდი განვაგრძელოთ უკვე უშუალოდ სახარება მე შეგახსენებთ უბრალოდ ეპიზოდს შეგახსენებთ რომ უფალმა კუდრეთით აღადგინა ლაზარე და გაბოროტებული ერი ებრაელებისა შურით და ბოღმით ახსილები გადაწყვეტენ რომ ქრისტეც მოკლან და ლაზარეც მოკლან მასთან ერთად და იუდას შინაგან სულიერი განზრახვას უაყოლა შემდეგ უკვე ივანე ოქროპირმა და იმ იუდეველების სულიერი განწყობას ქადაგება და სწავლება ვერცხლის მოყვარებებისათვის მოდი განვაგრძოთ სახარება დრო რო აღარ დავკარგოთ აგრძნა ყოველმან ერმან ჰურიათამან ვითარმედ მუნარს და მივიდეს არა თუ იესოისთვის მარტო არამედ რაითა ლაზარეცა იხილონ რომელი აღადგინა მკვდრეთით ჩვენ ნახეთ ვისაუბრეთ იმასთან დაკავშირებით რომ უფალი განერიდა იუდეველებს ბოღმით და შურით და ბოროტებით აღსილებს და წავიდა ბეთანიაში ლაზარესთან ჩვენ ნახეთ იქ მერე მარიამის საქციელი რომელმაც ლაზარეს დაზე აქვს საუბარი რომელმაც ძალიან ძვირად ღირებული ნალსაცხებელი სხო უფალს ფეხებზე კი არც სხო არამედ მით დაბანა მას ფეხები და თავისი თმები წარხოცა რასაც მოყვა შემდეგ უკვე იუდას შესაბამისი რეაქცია რომელზეც ვისაუბრეთ და რომელზეც იყო სწავლება ვერცხლის მოყვარებასთან დაკავშირებით და ხაზი გაუსვით იმასაც რომ იოანე ოქროპირმას თქვა და ჩვენს თქვით რომ ლაზარეც იყო ერთი თანამეინახე თაგანი ანუ ლაზარეს სახლში ხდება ეს ყველაფერი და ლაზარე უფალთან ერთად იესოსთან ერთად მის მეგობართან ერთად ზის სუფრასთან რომელსაც მართა ემსახურება და ეს არისო გვითხრა იოანე ოქროპირმა კიდევ ერთი დასტური იმისა რომ ლაზარე ჭეშმარიტად აღადგა და არა მოჩვენებითად ანუ ლაზარე ჩვეულებრივად გაცოცხლდა და გააგრძელა ცხოვრება და ჩვენ ვიცით ასევე რომ მოგვიანებით ის ხდება კვიპროსის პირველი ეპისკოპოსი ეხლა ესე გძელდება აგრძნა ყოველმან ერმან ჰურიათამან ანუ გავარდა ხმა ებრაელებში რომ იესო არის ბეთანიაში და მივიდეს არა თუ იესოისთვის მარტო არამედ რაითა ლაზარეცა იხილონ რომელი აღადგინა მკვდრეთით ნახეთ მიდიან არა მხოლოდ იესოს სანახავად როგორც გვეუბნება ჩვენ ამას იოანე მახარებელი სახარების ავტორი არამედ მიდიან აგრეთვე მკვდრეთით აღმდგარი ლაზარეს სანახავადაც რომ ნამდვილად დარწმუნდნენ და თავიანთ თვალით იხილონ რომ ჭეშმარიტად აღსულდა ეს უდიდესი სასწაული ნახეთ ჩვენ თქვით რომ იმ დროს, როდესაც უფალმა ლაზარე აღადგინა მკვდრეთით, საკმაოდ ბევრი ხალხი იყო იქ შეკრებილი, რომლებიც იყვნენ ჭირისუფლები და მისულნი მართას და მარიამის სამგეშებლად და უფალი განგებ შეგნებულად მათთან ერთად ახდენს აემ საოცარ სასწაულს. მაგრამ რა თქმა უნდა ეს მაინც მცირე ნაწილი იყო ერისა, რა თქმა უნდა მას შემდეგ გავრცელდა ხმა იმის შესახებ რომ უფალმა ესეთი საოცრება მოახდინა რომ გახსნილი ადამიანი ოთხი დღის გახსნილი აღადგინა მკვდრეთით
და მოგროვდა ხალხი ახლა მოდიან მით უმეტეს რომ იციან უკვე რომ ლაზარე ნამდვილად ცოცხალია მოვიდნენო არა მხოლოდ იესოს სანახავათო არამედ კუდრეთი დამდგარი ლაზარეც რომ ნამდვილად უკვე თავის თვალით იხილონ და დარწმუნდნენ რომ ჭეშმარიტ და დახსრულდა ეს სასწაული ზოგი ცნობის მოყვარეობის გამო მოდის და ალბათ ესეთები უფრო უმრავლესობა იქნებოდნენ და ნაწილი მათგან მოდის რა თქმა უნდა იმის გამო რომ რწმენაში გამტკიცდნენ იესოსთან მიმართებაში. მოდი ვნახოთ თარგმანი, რას გვეტყვის ივანე ოქროპირი. ვით არცა სიმდიდრე განუკრძალველთა კაცთა მაუნებელ ექმნების, ეგრეთვე მთავრობაი, რამე თუ იგი ანგარებად, ხოლო ესე ამპარტავნებად მოიყვანებს. უკრძალველ, ანუ არათაუნდაბალ ადამიანებსო, სიმდიდრეო მავნებელ ექვნებისო, ამასთან დაკავშირებით ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია და სწორედ ვერცხლის მოყვარეობას რო ვეხეობით, მაშინაც ვეხებოდით, მაშინაც ბევრი თქვით ამასთან დაკავშირებით. ასევე მთავრობაიო, ანუ როდესაც შენ რაღაცა ხელისუფლების წარმომადგენელი ხარ და როცა თანამდებობის პირი ხარ, ხო? ანგარებისკენ გიბიძგებს. უკაცრავად, ანუ სიმდიდრე ანგარებისკენ გიბიძგებსო და მთავრობაო ამპარტავნებისკენ გიბიძგებსო. ანუ თუ შენ რაღაცა თანამდებობის პირი ხარ, ამპარტავნებისკენ მიყავხარ ამ ყველაფერს. რა თქმა უნდა, თუ შენ ვერ იაზრებ იმას, რომ ეს ყველაფერი შენ ღვთისაგან მოგეცა და მოგეცა იმისთვის, რომ პირქით მეტი სიმდაბლე ქონდეს და ემსახურო სხვას. აი ჩვენ ამასთან დაკავშირებით არაერთხელ გვისაუბრია ხოლმე და კიდევ ერთხელ მინდა ვისარგებლო შემთხვევი და ვთქვა რომ რაც უფრო მაღალ თანამდებობაზეა ადამიანი მით უფრო მეტად უნდა იყოს თანამდებობა და მით უფრო მეტად უნდა იაზრებდეს ის რომ ეს თანამდებობა სავარძელი ჩვენებურად რო ვთქვა ხო მიეცა იმისთვის რომ ადამიანებს ემსახუროს რომელია კარგი მთავრობა კარგი მთავრობა არის ის რომელიც იაზრებს რომ ხელისუფლებაში იმიტომ არის, რომ ემსახუროს ადამიანებს და არა იმისთვის, რომ გამოიყენოს აქეთ ადამიანები. და ჩვენ ამის მაგალითი თავად განკაცებულმა ღმერთმა მოგცა, ხო? გახსოვთ ალბათ, როდესაც ის თავად ეუბნება მოციქულებს და მოციქულების სახით ყველა ადამიანს, თითოეულ ჩვენთაგანს და უპირველეს ყოვლისა სწორედ თანამდებობის პირებს და ხელისუფლების წარმომადგენლებს, როდესაც მან ფეხი დაბანა მოციქულებს, აი სწორედ მაშინ, როდესაც პეტრე აპროტესტებდა ამ ფაქტს და ეუბნებოდა რომ არა დამბანე ფეხნი ჩემნი უკუნისამდე ანუ მე ამას არ დაუშვებ რომ შენ ღმერთმა მე დამბანო ფეხი უფალი ეუბნება მას რომ მე თუ არ დაგბანე შენ ფეხი პეტრე შენ ჩემთან ერთად წილი არ გექნებ და შემდეგ ნახეთ რა ხდება შემდეგ ეუბნება რომ ეხლა ხვდებითო მე რა გავაკეთეო მეუწესითო თქვენ შორისო ყველაზე აღმატებული ვარო და უფალს მეძახითო და ჭეშმარიტად ესეც არისო რომ ვარ კიდევაცო ნამდვილადო უფალიო და თქვენ მე უფალს მეძახითო და მე უფალმაო ფეხები დაგბანოთ თავდაბლობის მაგალითი მოგეცით და თქვენ თუ გინდათ რომ ჩემთან მოხვიდეთო თქვენც იგივე უნდა გააკეთოთ აუცილებლად ანუ თქვენც ერთმანეთს უნდა დაბანოთ ფეხი ესე სიმბოლურად რო ვთქვა ზოგადად ანუ ერთმანეთს უნდა მოემსახურო თქვენს. ანუ მოდი კიდევ ერთხელ ვთქვათ ისე ხაზგასმით, რომ ადამიანის სულიერ სიმაღლეზე მიუთითებს, როდესაც მას განზრახული აქვს, რომ სხვებს ემსახუროს, როდესაც ის იაზრებს, რომ მისი ცხოვრება იმისთვის არის და მას იმისთვის ჭირდება თავისი სიცოცხლე და თავისი ცხოვრება, რომ სხვებს მოახმაროს ეს ცხოვრება. რაც შეიძლება მეტ ადამიანს მოემსახუროს. და კიდევ ერთხელ გეუბნები თავის მაგალითი თავად უფალმა მოგცა ჩვენ. იხილი აქაცა, ვით არ სიმრავლე იგი ერისა იმის უმჯობესად იყო, ხოლო მთავარნი სრულიად წარწმენდილა. ეხლაც დააკვირდიო, აი ნახეო, ესე იგი უბრალო ადამიანები ვინც იყვნენო იმ იუდეველთაგანო, ხო? ისინიო გაცილებით უკეთესად იყვნენო სრულიერად, ანუ ისინი სწორად ხედავდნენ რეალობას, სწორად აფასებდნენ და თავარნი ვინც იყვნენო ისინი გაბოროტებულნი არიან და მოსაკლავად ეძებენ იესოსაც და ლაზარესაც.
რამაც ვერც ამას უსწავლელსა მრავალზის რწმენა მისი, ვით არც ამახრებულ ნიტყვია, ვით არმე მრავალზა ერთს რწმენა მისი. ანუ ვისაც ის მთავრები უსწავლელ ერად მიიჩნევდნენ გაუნათლებლებად, ხო? ამ ადამიანებს თავიანთი უბრალოებით ძალიან ხშირად სწორი პოზიცია ჰქონდათ იესოსთან მიმართებაში და სწამდათ მისი, როგორც მახარებლის არაერთხელ გვეუბნება. ხოლო მთავარნი ურწმუნო იყვნენ და თვით იგინი იტყოდეს, ვით არმე ნუ უკვე მთავართაგანსა ვის მერწმენა მისი. ამასთან დაკავშირებით ჩვენ პავლე მოციქულის გვეუბნება თავის ეპისტოლეში, ჩვენ ვიფასებ, რომ ცოდნა, რომელიც არ არის დაფუძნებული სიმდაბლეზე, ადამიანს განალაგებს, ანუ ადამიანს წყვეტს სწორი სულიერი რელსებიდან და აქედმაღლებს და ამპარტავნებს. ზუსტად ეს დაემართათ მწიგნობრებს, ფარისევლებს, მთავრებს, ერისთავრებს, ანუ ისინი პრივილეგირებულ ფენას ეკუთვნოდნენ საზოგადოებისა, რომლებიც სამწუხაროდ მოხიბულნი იყვნენ საკუთარი თავი, დაბრმავებულნი საკუთარი დიდებით და საკუთარი ამპარტავნებით, თუნდაც საკუთარი ცოდნით. და ამის გამო აი ეს ყველაფერი მათ ხელს უშლიდათ იმაში, რომ დაენახათ უფალი, რომ ეგრძნოთ იესოს მოქმედებებში უფლის ცხოველს ყოფილი ძალა და თავად იესოში შეეცნოთ განკაცებული ძეღვთვისა. ანუ თავადვე უკვირდათო და თავადვე გაკვირობით ამბობდენო რა, რომ გასაგებია, რომ ეხლა უბრალო ხალხმა შეიძლება დაიჯეროს იესოსი, მაგრამ ნუ თუ შეიძლება, რომ რომელიმე მთავარსო ეჭვი შეეპაროსო, რომ ის მაცდურიაო და მანაც ირწმუნოსო იესოსიო, ხო? ანუ არა უსწავლელს ამას ერთს არ წმენა მისი, რომელთა არა იციან სჯული? წეულარიან. ესე ფიქრობდნენ მთავრები. მათ არაფრად არ მიაჩნდათ, ზემოდან უყურებდნენ უსწავლელ გაუნათლებელ ერს და თვლიდნენ, რომ ისინი წეულნი არიან. ვინც ირწმუნა იესოსი და ვინც მიიღო როგორც მესია. და ესეთ მორწმუნეთა წევდეს და თავთა თვისთა ღვთის მკვლელთა მათ ბრძნად სახელს დებდეს. ვინც მართლა მორწმუნეები იყვნენ და უბრალო ადამიანები იყვნენ, იმათ წეულინდნენო და საკუთარ თავსო, ვინც სინამდვილეში მერე როგორც აღმოჩნდა და როგორც გაირკვა მათი ფარული გულისრახვანი იყვნენ შინაგანად ღვთის მკვლელნი, თავიან თავს ბრძენს უწოდებდნენო ეს ადამიანები. და აქაცა უკვე იხილეს რა სასწაული იგი, რომელ ქმნა ქრისტემან რწმენა მრავალთა. ამ შემთხვევაში ესე ხდება, უბრალო ადამიანებს ძალიან ბევრს გაუჩნდათ რწმენა, იხილეს რა უფლის მიერ აღსრულებული სასწაული. ხოლო მთავართა სხვა იგი ბოროტი არა იყოფოდა, არამედ ლაზარესიც აენება მოკლოე. მე ამასთან დაკავშირებით გითხარი და კიდე გაგიმეორებ. წარმოიდგინეთ ჩემო ძვირფასებო, ეს რამხელა ბოროტება, რამხელა საშინელება. წარმოიდგინეთ, რომ კუდრეთით ამდგარი, გახრწნილი ადამიანი, ოთხი დღის მკვდარი, აყროლებული, აღადგინა უფალმა მკვდრეთით, თან ლაზარე კეთილი ადამიანი იყო, არავისთვის არაფერი დაუშავები. და მარტო იმის გამო, რომ ლაზარეს მკვდრეთით აღადგინება იესოს წისქვილზე ასხავდა წყალს და მისი რწმენის, მის დამირწმენის გამტკიცებაც ემსახურებოდა, მარტოა მიზეზის გამო, წარმოიდგინეთ, კუდრეთით ამდგარი ხელახლა სიცოცხლე მიცემული, გაცოცხლებული ადამიანის მოკვლაც უნდოდათ. აი ნუ ხაი ამაზე დიდი უგუნურება, ამაზე დიდი სიმრიყვე, ამაზე დიდი გაბოროტება და დაბნელება გონებისა რა უნდა იყოს? აბა თქვენ თვითონ დაფიქრდით რა. რომ არა მხოლოდ იესოს მოკვლა უნდოდათ, არამედ ლაზარეს მოკვლაც უნდოდათ. ადამიანმა ხელახლა მიიღო სიცოცხლე ღმერთის განგებით, გააცოცხლა უფალმა ხელახლა და მისი მოკვლა რომ მოგინდება. თან მით უმეტეს იმ ფონზე, რომ ეს ბოროტმოქმედი კი არ იყო, უკეთილესი უწყინარი ადამიანი იყო ლაზარე. აი ესე შეიძლება დააბნელოს და გააბოროტოს ადამიანი საკუთარმა ამპარტავნებამ და საკუთარმა შურმა, სულიერმა სიბრმავემ.
უკეთურნო მიმართავს ივანე ოქროპირი ამ ადამიანებს. ქრისტესთვის იტყოდეთ თუ შაბათსა დახსნის და ღმერთ ყობს თავსათვისა და რომნი მოვლენ მისთვის და წარკვევნიენო. ლაზარესთვის რაღაც რას აღაიტყვით? რა იბოროთ იქნა? აი რაც მე გითხარით, ხო იმას უსვავს ხაზს ამ შემთხვევაში ივანე ოქროპირიც რომ კაი ვთქვა ეხა ქრისტეზე ამბობდითო რომ რაღაცა შეთითხნილი თითიდან გამოწვეული გაუდება დააბრალეთო რომ აი შაბათს არ ღვევსო, ჯულს არ ღვევსო და თუ ესე გაგძლდებაო შეიძლება რომაელები მოვიდნენო და ჩვენო დაგვიპყრონ ყველანიო. მაგრამ ლაზარეს რაღაც ერჩითო. ლაზარემ რამე დაგიშავათო? რამე ბოროტება ჩაიდინაო ლაზარემო? რა გინდათო მისგან უკეთურო ადამიანებო? გაბოროტებულო ადამიანებო? იხილეთ, ვით არ მკვლელიყო გონებაი მათი. დააკვირდით, როგორი მკვლელის გონება ჰქონდათო მათო. რამე თუ რაღაცა თუ მრავალი სასწაულნი ექვნეს უფალსა, არამედ არც საერთსა ზედა იყვნეს ესრედ განფიცხებულ, რამე თუ უზეშთა ესსა იყო უფრო ის ყოველთასა და საკვირველ მკვდრისა ოთხისა დღისა სვლაი და ზრახვაი. აქამდეც უამრავი სასწაული ჰქონდა აღსრულებული იესოსო, რაზეც ასევე ბრაზდებოდნენ, რა თქმა უნდა, იმის გამო, რომ ეს ყველაფერი უფლის რწმენას ემსახურებოდა, მაგრამ ამ შემთხვევაში ნახეთ რა ხდება. ეს სასწაულიო, რომელიც ახლა ამ ბოლოს აღასრულა უფალმაო, ბევრად აღემატებოდა ყველა იმ სასწაულს, რომელიც მანამდე იყო აღსრულებული, ღვთისაგანო, რომ ოთხი დღის მკვდარი აყროლებული ადამიანი თავისი ფეხით, ხტომით, ხელფეხ შეხოული გამოვიდა საფლავიდან და გაცოცხლდა, კუდრეთით აღდგა. და ეს იესომ გააკეთ. ამიტომ აქედან გამომდინარე, გაბოროტებითაც ყველაზე მეტად სწორედ აი ამ სასწაულმა გააბოროტა ისინი. ერთხელ გითხარი და ივანე ოქროპირიც ადასტურებს ახლა, რომ უზეშთა ესე, ანუ ყველაზე აღმატებული იყო ეს სასწაული იმ სასწაულებს შორის, რომელიც უფალმა ამ ქვეყანაზე ქმნა. გარნა ბრმისათვის და განრღოულისა იტყოდეს შაბათსა მიზეზად და განადგენდეს ერსა. ხოლო აქა არ არაი აქ უნდა მიზეზი. ეხა ბრმის შემთხვევაში და განრღოულის შემთხვევაში მიზეზი ჰქონდათო, რომ რაკი შაბათს განკურნაო. ამიტომ ამბობდნენო, რომ აიო, მიზეზად ზდებდნენო, რომ შაბათს არ ღვევსო, მაგრამ ამ შემთხვევაში მიზეზი არ ჰქონდათ. კაცი გააცოცხლა რა. მკვდარი იყო და გააცოცხლა, ოთხი დღის მკვდარი. აქ უკვე ვეღარაფერს ვეღარ ამბობენ. და აქ უკვე ბოლომდე გამჟღავნდა მათი შინაგანი გულისმიერი უკეთურება, რომ სინამდვილეში აი ესეთი გაბოროტებული ადამიანები არიან. ამისთვის აღდგომილს ამას მკვდრეთით ებრძოდეს. რამე თუ ამასსა ვერღარა იტყოდეს აქა თუ მამისა წინააღმდგომი არს, ვინაიდან ლოცვა დაუყოფდა მათ პირსა. ამ შემთხვევაში უფალმა ყველაფერი ძალიან ისე გათვლილად გააკეთა, რომ მიზეზი არ მიეცა ებრაელებისთვის. ვერც იმას იტყოდენო იუდეველები ამ შემთხვევაში, რომ მამასე წინააღმდეგებაო, იმიტომ რომ ილოცავ. მადლობა გადაუხადა მამას და სთხოვა. ანუ მამასთან კონტაქტი ჰქონდა. მამასთან სრულ თანხმობაში აღასრულა ეს უდიდესი სასწაული. ანუ ამასაც ვერ დააბრალებდნენ, ხო? და ვინაიდან სხვა იმიზეზი ვერ არ იპოვეს, მაშინ ინებს მოკლა იმისი. და სხვა რო ვერაფერი ვეღარ მოიმიზეზესო, უკვე პირდაპირ გადაწყვიტესო, რომ უბრალოდ მოეკლათ. და ბრმისათვის სამსა ესევე ექმნა უკეთუნსა, არა აქ უნდა მონ შაბათი მიზეზად. იმ შემთხვევაში ეგრე მოექცეოდნენო ბრმის შემთხვევაში, უბრალოდ იმ შემთხვევაშიო მიზეზი ჰქონდათო, რომ აი შაბათს არ ღვევდაო. თორე იქაცო იმ შემთხვევაშიცო იმ ბრმის მოკვლასაც მოინდომებდნენო. და გვახსოვს ალბათ, ხო, კრებულისაგან რო განაგდეს იმ ბრმამ როგორ ამხილა ის ფარისეულები და მწიგნობრები და შემდეგ როგორ განკვეთეს კრებულისაგან. ბრმა კაცი, რომელსაც ღმერთმა თვალები მისცა და აჩუქა.
წარმოიდგინეთ, რა. და ყოლად იგი გლახაკიცა იყო და უნდოი და განხადეს იგი გარე, აი რაც გითხარით. ანუ იმ შემთხვევაში გლახაკი იყო, მათხოვარი იყო და ადვილად მოიშორეს, ადვილად გააგდეს, ასე ვთქვათ, კრებულისაგან ის. იმიტომ რომ იცოდნენ, რომ იმას ბევრი წინააღმდეგოს გაწევა არ შეეძლო. მთელი ცხოვრების განმავლობაში, სანამ ბრმა იყო, მათხოვრობით ირჩენდა თავს. და როგორც მათხოვარს და როგორც რაღაცა დაბალი ფენის წარმომადგენელს, ისე უყურებდა. ხოლო ესე კაცი იყო საჩინოი და ამისთვისა მრავალი მოსულიყვნეს ნუგეშინის ცემა დათა მისთა. რამოთ უწინაშე ყოველთას აღადგინა იგი უფალმან და ყოველნი მივიდოდეს ხილვად მის ამასთან დაკავშირებით. მე თავი დროზეც გითხარით, რომ და ეხლა იოანე ოქროპირის მიდასტურებს ნამდვილად ამას, რომ ლაზარეს, მართას და მარიამის ოჯახი არ იყო ისეთი ხელწამოსაკრავი ოჯახი. ამიტომაც იყო, რომ ძალიან ბევრი ადამიანი მიდიოდა მართასთან და მარიამთან, როდესაც ლაზარი გარდაიცვლება, ნუგეშინის აცემად. იმიტომ დაფასებულ ოჯახად ითვლებოდა ეს ოჯახი. ამიტომ ეხლა ამისი ესე მარტივად მოშორება არ გამონდიოდა, რა, ეხლა რო პირდაპირ ესე რო ეთქვათ, რომ წადი ხე შენ მოშორდი აქედან, შენ ნეტა ვინ გისმენს, არა. ამ შემთხვევაში უფრო ისეთი მზაკრული რაღაც განიზრახესო, მოკვლა გადაწყვიტა, წარმოიდგინეთ, კუდრეთი დამდგარი კაცი. საოცარები და ამისთვის იგინი გამხეცებულიყვნენ, სო გვეუბნება იოანე ოქროპირი. გამხეცებულნი იყვნენ უკვე თავენთი ბოროტებისაგან, მხეცებს იყვნენ დამსგავსებული. რომელ დღეთა დღესასწაულისათა ყოველნი ბეთანიად მიერბიოდეს და მათ ენება მოკლა იმისი და არად შეერაცხა საქმე იგი. ესეთ მკვლელნი იყვნეს. და ამისთვის წინასწარმეტყველი იტყვის, ხელნი თქვენი სამსიარიან სისხლითა. ვერაფრით ვერ ეგუებოდნენ ეს ადამიანები, რომ აი ამ დღესასწაულის დღეებში ხალხი გარბოდა ბეთანიაში, რომ იესო და მის მიერ კუდრეთით აღდგენილი ლაზარე ეხილოთ. და წარმოიდგინეთ ახლა თქვენ ფარისევლების წიგნობრების, აი ამ სჯულის მოძღვრების და მდელთავრების გულში რამხელა ბოღმა და რამხელა ბოროტება ტრიალებდა, რომ ხედავდნენ, რომ ამხელა სასწაული მოახდინა იესომ, სასწაული, რომელსაც შეეძლო, რომ მართლა ძალიან ბევრ ადამიანში უკვე რეალურად რწმენა გაეჩინა იესოსადმი. და ამაზე გიჟდებიან უკვე და გამხეცებულები არიან. საბოლოო ჯამში ვინ არის განხეცებული? ეშმაკი ხო, რა საკვირველია, მაგრამ ეშმაკი სამწუხაროდ ყოველთვის, ყველა ეპოქაში, ყველა დროში პოულობდა თავის სუსტ ჭურჭელს, რომლიდანაც მოქმედებდა უკვე საზოგადოებაში. და ამ შემთხვევაშიც ესეთი ჭურჭლები არიან სწორედ ეს ადამიანები. ხოლო ვითარ რომელ უფალი კადნიერებით აღარა იქცეოდა და უდაბნოს იყო, დააწყოლად კადნიერებით მივალს. რამე თუ დააცხრო გულისწყრომა იმ მათი წარსულითა თვისითა, დააწყოლად მივიდა, რაჟამს დაწყნარებული ყორი სხვა იმ მათი. უფალიო, მოკრძალებულად იქცეოდაო ბოლოსო უკვეო და განგებ განერიდა, მათ გვახსოვს ალბათ ჩვენ ხო, რომ რო დაინახა, რომ ძალიან გაბოროტებულნი იყვნენ, თვითონ შეგნებულად ერიდებოდა უფალი. ამ შემთხვევაში უფალიო კვლავ აპირებს მათთან მისვლას. რატომ აკეთებს ამას? და ყოველად სიმრავლე იგი ერისაი, რომელიც წინა უვიდოდა და უკანა შეუდგა, კმა იყო შეშფოთებად და შეურვებად მათთან, რამეთუ ვერც ერთმან სასწაულმან შეუძლო ესრეთ მოდრე კატერისამის, ვითარცა ლაზარესმა. ანუ აქ საუბრობს იოანე ოქროპირი უკვე იერუსალიმში დიდებით შესვლით მომენტზე, რასაც ჩვენ მსობის დღესასწაულს ვეძახით, ხო? როდესაც ვირზე ამხედრებული შედის იერუსალიმში და გვახსოვს ალბათ იქ, რომ მახარებლები ამბობენ და ხას უსვამენ, რომ წინაც უძღოდა ერი, ანუ ხალხის სიმრავლე უფალს და უკანაც მისდევდა. ანუ ხალხით იყო გარშემოტყმული, ძალიან ბევრი ადამიანი მიყვებოდა უფალს, როდესაც შევიდა იგი იერუსალიმში და გახსოვთ ალბათ, ოსანას უგალობდნენ, საკუთარ სამოსელს უფენდნენ.
ბაიას ტოტებით ხვდებოდნენ, როგორც მეფეს, ისე ხვდებოდნენ მას და ამახვილებს ყურადღებას ივანე ოქროპირიო. Art sets us all, so on a little pal Marasulam Kukanazo, Isair Muhteni resonancy, Sazuga do Bashi, Roberts Muhtino, Lazarus, Kudretti Tardinebo. She sabamisat, Isetica Borotebus, Art sets us all, Sergamuzovia, Parcelepsi, Dazino Brepsi, Roberts Gamuizuia, Lazarus Artineb. Da swayu ko macharebe litrush vitar me da pendes gzat haze da samusel tamataraz gitkhared. Da qoveli khalaki sheidzra, anu mteli khalaki sheidzra, mteli Yerusalem, tsarmogidgenia tken. Ipikres ekhla ra, qdeltavrebma, pariseulebma, mtsinobrebma, ro tsudat ari chveni sakme. Es imistanas asavli moaghtina Yesu, ro meguni qela uko morzune gaxtebo. Ყველა დაიჯერებს იესოსას რომ ნამდვილად ჭეშმარიტ მესიაო და ნახეთ რა მათი მზაკვარი გონება რომ გადაწყვიტეს რომ რა შეიძლება სწრაფად მოიშორონ ან უკვე სხვა გზა აღარ დარჩათ რა ოდე ესე ვთქვათ სხვა ვარიანტი აღარ რჩებოდა რომ უკვე უნდა მოეკლათ აუცილებლად იმიტომ რომ ხედავდნენ რომ ეხა უფალსო დასლოდა და რომ გაეგრძელებინა კიდევ რაღაც ასწაულები დამქვეყნიური მოღვაწეობა შეიძლება მართლა ძალიან ბევრი ადამიანი მოსულიყო გომს და გამختارიყო მისი მოწმუნე. და ამიტომ მათმა მკვლელმა გონებამ უკვე განაჩენი გამოუტანა უფალსო, რადაც არ უნდა დაჯდომოდათ, მოეკვდინებინა და თქვენ იცით რომ ესეც მოხდება სულ რამოდენიმე დღეში იერუსალიმში დიდებით შესვლიდან. Და ესე ვითარითა პატივითა შევიდა დიდი პატივით შევიდა უფალი იერუსალიმში. ხოლო ესე ქმნა ამისთვის, რა ითამსა ერთი წინასწარმეტყველება იაღასრულა და ერთი გამოსახა. და ერთის ამის წინასწარმეტყველებისა იქმნა შესვლა იმისი აღსასრულ და მეორისა დასაბამ. რატომ გააკეთაო, ნახეთ როგორ გვიხსნის ივანე ოქროპირი, ანუ რატო შედის უფალი დიდებით იერუსალიმში. ერთი წინასწარმეტყველება ამითი აღასრულაო, ანუ ნაწინასწარმეტყველები იყო. აჰა მეუფე შენი ზეზის იგი კიცსა караულისასაო გახსოვთ ალბათ ხო, როდესაც מחარებელი ციხსენიებს ამ წინასწარმეტყველებას, ანუ ეს რომელიც იყო ნაწინასწარმეტყველები აღსრულდა ამ დროს, როდესაც უფალი შევიდა დიდებით იერუსალიმში და მეორე წინასწარმეტყველებაო წინასწარ გამოსახაო. და რა არის მეორე წინასწარმეტყველება? ის რომ დაბრუნდება უფალი დიდებით სამყაროს განსაჩელად. ანუ შესულა დიდებით იერუსალიმში, მეორე მხრივ წინასწარ მოასწავებდა მის დიდებით დაბრუნებას მეორე მოსვლის ჟამს უკვე მთელი სამყაროს განსაჩელად. რამეთუ აღსასრულ მის წინასწარმეტყველებისა იქმნა, რომელი იტყვის გიხარუდე ნასულ სიონისაო, რამეთუ აჰა ესე რა, მეუფე შენი მოვალს მშვიდი. ხოლო რომელი იგი დაჯდა караულსა ზედა, მომასწავებელი იყო მომავალისა საქმისაი, ესე იგი არს, რამეთუ არა წმინდა სამას ნათესავსა წარმართასა ეგულებოდა დამორჩილება იმ ცნებათათვისთაი. ის რომ უფალი ვირით შედის და არა ცხენით, ეს მოასწავებდაო იმასო, რომ უფალი აპირებდა გაეხედნა გაუხედნავი ადამიანები, წარმართი ადამიანები, წარმართი ხალხი, რომელსაც ჯერ ჭეშმარიტი სწავლების შესახებ არაფერის მენოდოთ. ამის მომასწავებელი იყო ვირით შესვლაო და არა ცხენით. ხოლო ვითარ სხვანი מחარებელნი იტყვიან, ვითარმედ მოწაფენი წარავლინა მიყვანებად караულისა და კიცვის ამის. და ესე არა იტყვის ესე ვითარსა და ამას ოდენ იტყვის, ვითარმედ პოვა караული და დაჯდა მასე. რატომ არის რომ ზოგიერთი מחარებელი ამბობს რომ ვირი და მისი კვიციც მოიყვანეს მოწაფეებმა. და ივანე מחარებელი მხოლოდ ვირს ახსენებს. ამისთვის რამეთუ სხვათა მათქვეს, ვითარცა იქმნა და ვითარ წარავლინა,
ხოლო ამან არ გარაინება ყოვლისავე თქმა, რომელიც მათ ეთქვა. Არა მე დიტყვის ვითარმე პოვა და დაჭდა მასზე და ანუ დროის მოგების მიზნითო ივანე მახარებელი აღარ იმეორებს იმას, რაც უკვე წინა მახარებლებმა თქვეს. Და უბრალოდ ამბობსო, რომ პოვა ვირი და დაჭდა მასზე. Ანუ ის ისტორია თუ როგორ აგზავნის უფალი ვირის და კვიცის მოსაყვანად, სხვა მახარებელმა უკვე აღწერეს, თქვეს და ამიტომ ამას ივანე ოქროპირი, ივანე მახარებელი განგებ აღარ იმეორებს. Როგორც მახარებლები, როგორც განმარტებლები გამგმარტავენ ჩემონძილფასებს, აი ნახეთ მე ჩავერთვებოდი აქვე და დავამატებდი უფრო სრულფასოვანი და სრულყოფილი რო გახდეს ეს განმარტება. როდესაც ვირზე და კვიცზე ზის უფალი, ხან ვირზე და ხან კვიცზე, ეს სწორედ იმას მოასწავებდა, რომ ვირი, რომელიც უკვე გაწურთნილი იყო, მოასწავებდა ისრაელებს, რომელიც თავის დროზე იყო უფლის რჩეულიერი და კვიცი, რომელზეც შემდეგ ჯდება უკვე უფალი, მოასწავებს სწორედ იმ წარმართებს, რომლებიც ჯერ აი ამ გაუხედნავი კვიცის მდგომარეობაში არიან და რომელთაც წინ უნდათ ჯერ ის, რომ უნდა მიიღო მათ ჭეშმარიტი სწავლება ღმერთის შესახებ და სწორედ ამას აპირებს უფალი. და ერიგი ბაიასა და ზეთისხილის რტოსა და სამოსელსა დაუფენდეს. რაითა გამოაჩინოს ვითარმე უზეშთა ეს და უდიდეს აქ უნდა იგი და არავითარცა წინასწარმეტყველი და ამისთვის იტყოდეს ოსანა კურთხეულარს მომავალი სახელითა უფლისად. ერიო მასო ზეთისხილის რტოებსო ბაიასო და საკუთარ სამოსელს უფენდენო ნიშნად იმისა, რომ მას როგორც ჩვეულებრივ წინასწარმეტყველს კი არ ხვდებოდენო, არამედ როგორც მეუფეს ისე ხვდებოდნენო. ერთი ეთყურადღება ამიტომაც არის, რომ ოსანას უგალობენ მას, კურთხეულარს მომავალი სახელითა უფლისად. როგორც უფალს, როგორც მეუფეს ისე ხვდებიან მას და ისე უგალობენ. ხედავთ ა, ვითარმე ესე იყო მათი შემაიწრებელი, რომელ ყოველთა რწმენა ვითარმე არა წინააღმდგომი არს ღმრთისა. ამაზე გიждებოდნენო ებრაელებიო, რომ ყველამ დაინახა და ყველამ ირწმუნა უკვე, რომ ქრისტეო არაფრით არ ეწინააღმდეგებაო ღმერთს იესო. აი ამაზე გაგიждდნენო. აი ეს ვეღარ აიტანესო ვერაფრითო ებრაელებმა. უკვე მიზეს ვეღარ პოულობდნენ, რა მიზეზი მოენახათ, რომ დაებრალებინათ მისთვის რაღაცა, რის გამოც მას მერე სასიკვდილოდ გაემეტებდნენ. და ამისთვის რწმენა ერსა მას, რამე თუ იტყოდა ვითარმე მამისაგან მოსრულ ვარ. ამიტომაც დაიჯერაო ყველამო, უფალი ამბობდა, რომ მე მამამ გამომაგზავნე, მამისაგან ვარ მოსული თქვენთან. ხოლო რა არ სიტყვა იგი, ვითარმე გიხაროდენ ფრიად ასულო სიონისაო. რამე თუ ვინაიდან მეფენი, რომელნი მას შინა დასხდეს, მრავალნი იყვნეს უკეთურნი და განსცეს ქალაქი მტერთა. ამისთვის იტყვის, ვითარმე მხნე იყავ, რამე თუ ესე არა ეგევით არიას, არამედ მშვიდი და სახიერი. რატომ არის, რომ წინასწარმეტყველებაში წერია, რომ გიხაროდენო ასულო იერუსალიმისაო? იმიტომ რომ სხვა მეფეებიო, რომლებიც მანამდე ყოფილანო იერუსალიმშიო, სამწუხაროდ მოღალატეები აღმოჩენილანო ბევრი მათგანიო და თვითონ ჩაუბარებიათო მტრისთვისო საკუთარივე ქალაქიო. ამიტომაც მიმართავს წინასწარმეტყველის პირით უფალი ისრაელერს, რომ გიხაროდეთ თქვენ, იმიტომ რომ ეს მეუფე, კეთილი მეუფეა თქვენი. ეს თქვენ მტრის ხელში არ ჩაგაგდებთ, ეს თქვენ არ გიღალატებთ. კეთილი პატრონი, კეთილი მეუფე მოდის თქვენთან, ვირზე შემჯდარი. ესე ვერ გულისხმახვეს მოწაფეთა მისთა და მისთვის წერილიყო. ხედავა, ვითარ მრავალსა უმეცარ იყვნეს, რამე თუ იგი არა გამოუცხადებდა.
მოციქულებმაო ეს ვერ გულისხმა ხვესო, ვერ გაიაზრესო. და ამიტომაც არის გახსოვთ ალბათ ხო, რომ ბავშვებს აჩუმებენ, ბავშვები რო სანას უგალობენ. მოწაფე, რაზეც მე უფალი ეტყვით, რომ ესენი რო გაჩუმდნენ, და არა მხოლოდ მოწაფეებთან ერთად, უკვე სხვა ერის წარმომადგენლებიც, რომ ესენი რო გაჩუმდნენო, ქვები აღაღადებიან. ქვებიც კი მცნობენ მე, ამ ამით რას ეუბნება უფალი. ქვები უსულო, უტყვი ქვებიც კი მცნობენ, რომ მე მათი შემოქმედი ვარ, მე უფე ვარ, ღმერთი ვარ და თქვენ ადამიანები, რომლებიც ჩემს ხატად და მსგავსად ხართ შექმნილნი, თქვენ ვერ მცნობთ სამწუხაროდ. აი ამას ეუბნება უფალი მათ. და უდეს იგი თქვა, თუ დახსენი ტაძარი ესე და მესამესა დღეს აღვაშენო იგი, ვერ გულისხმა ხვეს. როდესაც თქვა უფალმაო, რომ დაარღვიეთ ეს ტაძარიო, დაანგრიეთ და მე მესამე დღეს აღვაშენებო, ვერ მიხვდნენ მოწაფეები. რომ უფალი საკუთარ თავს, საკუთარი სულის ტაძარს, საკუთარ სხეულს გულისხმობდა. რომ მომკალით თუ გინდა და მე აღვდგები კვლავ მესამე დღეს. და ყოველაც სხვა იმახარებელი იტყვის, ვითარმე იყო მათგან დაფარული სიტყვა იგი. სხვა მახარებელი დაზენს, რომ დაფარული იყო მათგან, იმიტომ რომ უფალი განცხადებულად რაღაც თემებთან დაკავშირებით არ ესაუბრებოდა მათ. მოციქულებსაც კი იგავებით ესაუბრებოდა. და არა იცოდეს, ვითარმე ჯერ არს მისი მკვდრეთი დაუდგომარი, არამედ ესე სამართლოდ დაფარული იყო, რამე თუ უზეშთა ეს იყო საზომსა მათსა, ვითარცა სხვა იმახარებელი იტყვის, ვითარმე ეს მარაი თითოულსა შეწუხნეს და შეურობულიყვნეს. მიუხედავად იმისა, რომ უფალი მათ ძალიან დიდი ხნით ადრე ესაუბრებოდა და მთელი ამ დროის განმავლობაში, რაც მოწაფეები მასთან ერთად იყვნენ და ხედავდნენ მის მიერ აღსრულებულ სასწაულებს, უფალი აი როგორც აი ლაიტმოტივად გაზდევდა უფლის დარიგება და საუბარი მოწაფეებთან იმის შესახებ, რომ უფალს შეიპყრობდნენ, მოკლავდნენ, მაგრამ ის მესამე დღეს აღდგებოდა. მიუხედავად იმისა, რომ უფალი ეუბნეოდა და აგუებდა მათ ამ მოვლენას, მაინც ძალიან რთული იყო მოწაფეებისათვის ამ ყოლაფრის დატევნა. ამიტომაც არის, როდესაც ლოცულობ შემდეგ უკვე უფალი და როდესაც ეტყვის მათ, რომ მე უკვე ჩემი ვნების და ჩემი აღსასრულის ჟამი მოიწია, მოწაფეები ყველანი შეწუხდებიან. იმიტომ რომ ესო მათ საზონს მაღლა იყო უკვე ამბოს მოციქული. ანუ მათ უკვე ამის ტვირთვა აღარ შეეძლოთ. ამის გააზრება აღარ შეეძლოთ, რომ შეიძლებოდა მათი საყვარელი უფალი მასწავლებელი მკვდარი ეხილათ მათ. ხოლო იხილე სიბრძნის მოყვარებაი ესე მახარებელთაი, ვითარ ყოვლადვე არ არც ხვენის მათი სამის პირველისა უმეცრებისა გამოცხადებად. რამე თუ იცოდეს, ვითარმე წერილიყო, ხოლო ესე არა იცოდეს, თუ მისთვის იყო წერილი. ნახე როგორ გულწრფელები არიანო მახარებლები, როგორ გულწრფელად ამხელანო თავიანთ ბურწმუნოებასაც და უცოდინარობასაც, მიუხვედრელობასაც. იმიტომ რომ იცოდნენ, რომ წერილში ეწერაო, მაგრამ იესოზე რო ეწერა ეს ყველაფერიო, ეს არ იცოდნენ და ვერ ხვდებოდნენ, იმიტომ რომ ჯერ კიდევ არ იყვნენ შინაგანად სულიერად მომწიფებულნი იმისთვის, რომ გაეაზრებინათ, რომ იესო სწორედ ის ღმერთია, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ მოკლავენ უკეთური ადამიანები, მესამე დღეს თავადვე თავისი ღვთაებრივი ხელმწიფებით აღდგება. რამე თუ უკეთ უნდა პირველიდანვე ეცნა ყოველივე, ვითარ მიეცემოდა და ჯვარს ეცმოდა, დამცაბრკოლებელ იყვნენ. რამე თუ იგინი პირველიდან მისსა მეფობასა მოელოდეს აქავე და სიტყვას ამას მეფობისასა ვერ ძალედვა გულისხმის ხოფად. თავიდანვე რომ მიმხვდარიყვნენო ისინი, რომ
ზეციურ მეუფებაზე ესაუბრებოდა უფალი და რომის ზეციური მეუფე და ღმერთი იყო, მაშინ ეს ყველაფერი არც დაემართებოდათ ებრაელებს, არ გაბოროტებოდნენ, იმიტომ რომ ესენი რეალურად ისედაც მეფეს მოელოდნენ. ვიცი ჩვენ ხო? რომაელების ბატონობისაგან გალმან თავისუფლებელ მხსნელს, მესიას მოელოდნენ ებრაელები. რომელსაც მინდა გითხრათ, რომ დღესაც მოელიან. Da ეს რომ ეცნოთო და უფალი რომ შეეცნოთო მათო მაშინო ისინი ჯვარზეც არ გააკრავდნენო მაგრამ ამაში იყო საქმე რომ მათ მხოლოდ ხორციელი ხედვა ჰქონდათ ისინი ხორციელ განმათავისუფლებელს ეძებდნენ და სულიერი მხსნელი ცოდვათაგან და ზეციური სასუფეველის მეუფე მათ ვერ იცნეს ხოლო ერი იგი ეწამებოდა ვითარმე დაღადგინა ლაზარე მკვდრეთით ანუ ერი ის სიმრავლე ადამიანებისა, რომელიც უფალთან ერთად იყო, ამოწმებდა, რომ ჭეშმარიტად აღადგინა უფალმა ლაზარემ კუდრეთით. Და ყოველი ესეთი დამოწმება ფარისევლების მწიგნობრების და ჯვრისმოძღვრების გულზე ლახვარივით ესობოდა, იმიტომ რომ უფრო და უფრო მეტად მტკიცდებოდა იესოსადმი რწმენა ადამიანებში. ესე იგი არს ვითარმე არამცა მოქცეული იყვნეს მისა ესეოდენ მეყსა შინა უკეთ თუმცა არ არწმენა სასაულისა მის მიერ. იმიტომაც იყო რომ უცეფო ამდენი ხალხი მოექცაო რომ ესეთი საოცარი სასაული იხილეს. და რომ არ ეხილათო ესეთი სასაულიო ესე მეხსეულათო ამდენი ხალხიო ვერ ირწმუნებდა იესოსას. ხოლო ფარისეველთა მათქვეს ხედავთა რამე თუ არარას ირგებთ აჰა ესე რა ყოლის სოფელი მივიდა შემდგომად მისა ფარისეულებმა ეხა ხმა აღიმაღლეს და თქვეს რომ ნახეთო რა ხდებაო ჩვენ ვერანაირ სარგებელს ვერ ხედავთო ეხლა ამ ყველაფერში ვერაფერს ვეღარ ვაკეთებთო და ნახეთო რამდენი ხალხი მიდისო მასთანო რამდენ ხალხს გაუჩდაო მისი რწმენაო შეშფოთებულნი არიან ეს საცოდავები წარმოიდგინეთ. იმის მაგივრად რომ უხაროდეთ თავად ჯულში განსწავლულებს, ჯულის მოძღვრებს. იმის მაგივრად რომ ბედნიერნი იყვნენ და უხაროდეთ რომ ადამიანებს რწმენა გაუჩნდათ განკაცებული ღვთისა. პირიქით გაბოროტებულნი არიან და მზად არიან რომ მოიშორონ და მოკლან უფალი. ესე სიტყვანი ვგონებ თუ მათ მიერ თქმულ არიან რომელთა გონებაი კეთილად იყო და ვერ კადნიერი ქნებოდეს და აწრქვეს მათ რომელნი ეძიებდეს მას მოკლა ვითარმეთ ხედავთა რომელთ სულდად და ამოუდ აჭირო თავთა თქვენთა ხოლო სოფლა თაკა ერსა იტყვია იოანე ოქროპირი გვეუბნება საინტერესო მოსაზრება აქვს იოანე ოქროპირს რომ მე ვფიქრობო რომ ეს სიტყვებიო უფრო შედარებით კეთილგონიერ და კეთილად განწყობილ ფარისევლებს ეკუთვნის, რომლებიც ამბობენო რომ ტყუილად ნუღა ირჯებითო, იმიტომ რომ ხო ხედავთო რომ ეს ადამიანიო ესეთ სასწაულებს აღასრულებსო და რეალურადო არ უნდა ვეწინააღმდეგებოდითო მას. თუმცა ეს ხოლმე ამ შემთხვევაში იონ ოქროპირის მოსაზრება რომელსაც შეგვიძლია დავეთანხმოთ, შეგვიძლია არ დავეთანხმოთ. იყვნეს წარმართაგანიცა აღმოსულ, რაითა თაყვანისცენ დღესასწაულს ამას. ანუ პასექის დღესასწაულზე იყვნენ მოსული აგრეთვე წარმართებიც. იმისთვის, რომ ამ დღესასწაულისთვის პატივი ეცათ. წარმართები, რომლებიც ცხოვრობდნენ იერუსალიმში და მის შემოგარენში. Da eneba khilva Yesuisi da moukhdes Filipes, kholo Filiper kva Andrias, romeli pirvel misa mosuliqo da esvet rkves mat Yesus. Anu modian tsarmartebi dghesasaulistvis da agretve imistvis rom ikhilon Yeso. Gaitsnun igi. Da midian ukavshirdebian Filipes. Filipe tavis khri vakavshirebs Andria motsikuls, pirvel tsodebuls, chvens ganmanatlebuls. და ანდრია მოციქული შემდეგ უკვე ახვედრებს იესოს ამ ადამიანებს წარმართებს.
ხოლო უფალმან პირველ არაოდეს რქვა სწავლა წარმართა, არამედ ეტყოდა გზასაც წარმართასან უმიხვალ. გვახსოვს ალბათ ხო, როდესაც იესო მოციქულებს აგზავნის საქადაგებლად, ეუბნება მათ და აფრთხილებს, რომ გზასაც წარმართასან უმიხვალთ. ანუ თავიდან ეუბნება, რომ ჯერ ჩემი ერის შვილებთან მიდით. უპირველეს ყოვლისა მე მათთვისა ვარ მოსული აქ. ღვთაებრივი სამართლიანობის პრინციპი რომ აღსრულებულიყო. იმიტომ იმიტომაც იყო რომ სწორედ ამ ერის წიაღში მოვიდა უფალი. იესო გენეტიკურად, რა თქმა უნდა, ებრაელი იყო, იმიტომ რომ ყოველ წინა ღვთისმშობელი ებრაული გენეტიკის წარმომადგენელი იყო თავად, ხო? ამიტომაც უფალი ეუბნება და აფრთხილებს, რომ თავიდან მოციქულებს, რომ გზასაც წარმართასან უმიხვალ. მაგრამ ეს უკვე ის შემთხვევა, როდესაც უფალი ამჟღავნებს, რომ არამხოლოდ ებრაელებისთვის არის მოსული და მათ გამოსახსნელად, რომ იგი არამხოლოდ თავისი რჩეული ერის ებრაელების ღმერთია, არამედ მას ასევე თანაბრად უყვარს ყველა სხვა ერის წარმომადგენელი და ყველა სხვა ადამიანი. რომ მათთვისაც მოვიდა, რომ ის მათი ღმერთიც არის და მათი გამოხსნაც სურს. მათთვისაც სურს, რომ დაღუაროს თავისი უმციკლო სისხლი. აი თამცა ყოველი მიზეზი მოუწყვიდა ჰურიათა. ანუ თავიდან სწორედ იმიტომაც ეუბნება, კიდევ ერთი მიზეზის გახლავთ, როცა ეუბნება, რომ გზასაც წარმართასან უმიხვალთ, რომ ებრაელებს სათქმელი არაფერი ქონოდათ. ვინაიდან უკვე იგინი იულტოდეს მისგან და წარმართნი მოიულტოდეს მისა და ჟამი იყო ნებისა მისი საიდა ეგულებოდა წარმართთა მიმართ წარვლენა იმოციქულთა ის შემდგომა ჯვარცმისა. ხოლო იგინი უცნარეს ჯვარცმისა ისწრაფდეს. ამისთვის რქვა მათ ვითარმეტ, აჰა მოიწია ჟამი, რა ითა იდიდოს ძე კაცისე. უფალმა კარგად იცოდა, რა დროც იყო მოახლოებული უკვე, მოახლოებული იყო მისი ჯვარცმის ჟამი, ხედავდა, რომ ისინი ვინც მოწოდებულნი იყვნენ იესოს მისაღებად, გარბოდენ მისგან, სამაგიერო წარმართნი, რომელთაც არაფერი არ სმენოდათ და მათ შორის თუგნებავთ, იგივე სამარიტელნი, რომელთაც არაერთხელ ახსენებს მინდა წერილი, მოილტონენ პირიქით მისკენ, ანუ მოეშურებოდნენ მისკენ, როცა ხედავს უფალი ამას და როცა რასაკვირველია თავად იცოდა თავისივე განზრახვა უფალმა, რომ აპირებდა მთელი მსოფლიოს მოქცევას და არამხოლოდ ებრაელებისას, ამიტომაც ნებას აძლევს უკვე მათ და თავადაც აცხადებს, რომ მოიწია ჟამი, ანუ დადგა დრო, რა ითა იდიდოს ძე კაცისე, რა ითა უკვე ყველას თვალწინ გაცხადდეს ეს სასწაული, რომელ დიდებაზე საუბრობს უფალი. აღდგომის დიდებაზე და დიდებულებაზე ჩემო ძვირფასებო. როდესაც მოაკვდინებენ მას უკეთური ადამიანები, მისცემს უფალი მათ ამის უფლებას, იმიტომ რომ ღმერთმა ადამიანს სრული თავისუფლება მიანიჭა, იმისაც კი, რომ მათთვის განკაცებულო ღმერთი მოაკვდინონ, მაგრამ ამის შემდეგ ყველა იხილავს თავის თვალით უდიდეს სასწაულს, რომ უფალი მკვდრეთით აღდგება და აღდგება არა ისევ იმ ხრწნადის სხეულით, როგორი სხეულითაც მაგალითად მან ლაზარე აღადგინა კვლავ მკვდრეთით, არამედ აღდგება უკვე უხრწნელი სულიერი სხეულით, სხეულით, რომელსაც თითოული ჩვენთაგანი შევმოსავთ, თუკი გავმართლდებით ღვთის წინაშე. და სწორად ვიცხოვრებთ. რამე თუ პირველ არაუტევნა იგინი წარსულად და იტყოდა გზასა წარმართასან უმიხვალთ და ყველა თქვა არამოულინებულ ვარ გარნაცხოვართა წარწმენ უთათვის სახლისა ისრაელისათა, ანუ თავიდან ამას ამბობდა უფალიო, რომ მე არ მოსულ ვარ სხვებისთვის, მე მოვედი ჩემი ერის შვილებისათვის. და არა კეთილარს მოღებაი პურისა ის შვილთაგან და მიცემა ძალთა, გახსოვთ ალბათ ეს საინტერესო მომენტი, ხომ, სახარებიდან, როდესაც დედაკაცი შეაწუხებს მას, რომელსაც შვილი ყავს ზავად, რომ განკურნოს მისი შვილი, ევედრება და უფალი მას როგორ მიმართავს, გახსოვთ ალბათ, ხო? რომ არ არის სწორიო, წარმოიდგინე, თითქოს ესე შეურაცხყოფილად მიმართავს მას, რომ არ არის სწორიო, რომ შვილს წაართვაო საჭმელიო და ძაღლს მისცეო, ანუ ძაღლს ადარებს, წარმოიდგინეთ.
იმის გამო რომ ის წარმართია, იმის გამო რომ ის სამარიტელი არ არის იუდეველი. და შემდეგ გახსოვთ იმ დედაკაცის საოცარი სიმდაბლე, ამაზე ჩვენ თავის დროზე ნასაუბრები გვაქვს. როდესაც ეუბნება რომ ჰე უფალო რამოთუ ძალნიცა ჭამენ ნაბიჭევისაგან, რომელი გარდამოცვივიან ტაბლისაგან უფალთა მათასა, ანუ ძაღლებიც ხო ჭამენო იმ ნამცეცებისაგან და იმ ნარჩენებისაგან, რომელიც მათი უფალთა მაგიდებიდან ცვივაო და ამ გასაოცარ სიმდაბლესო დაინახავს უფალი უფალმა, რა თქმა უნდა ეს წინასწარ იცოდა, მაგრამ შეგნებულად აკეთებს ამას, რომ გამჟღავნდეს მისი საოცარი სიმდაბლე და საოცარი საწმუნება და მერე გახსოვთ როგორ აქებს მას უფალი და როგორ აღუსრულებს თავის თხოვნას. და ესრეთ, ვიდრე მდის არა ჯვარსაცვეს იგი და მოკლეს, არა დაუტევნა იგინი. ნახეთ აი როგორია ღმერთის საოცარი სამართლიანობა. მიუხედავად იმისა, რომ იცოდა უფალმა, რასაც აპირებდნენ მისი რჩეული ერი, ვიდრე ჯვარცმამდე და მოკვდინებამდე ბოლომდე უერთგულა მათ და ბოლომდე როგორც რჩეულ ერს ისე ეპყრობოდა მათ. მაგრამ როდესაც უკვე ბოლომდე გამოამჟღავნეს საკუთარი ბოროტი ჩანაფიქრი და გაიმეტეს მათთვის სახსნელად მოსული უფალი სასიკვდილოდ, აი სწორედ მაშინ დაკარგეს ებრაელებმა ღვთის რჩეულობა, ჩემოძვირფასება. და ეს რჩეულობა გადავიდა უკვე იმ ადამიანებზე, რომელთაც წარმართებს ეძახდნენ ებრაელები, იმიტომ რომ მათ შეიწყნარეს უფალი და უფლის სიტყვა. ხოლო რაჟავს მათ თვით მოიძულეს და მოკლეს იგი, მიერიდგან აღარაც სახმარიყო მათთანა დადგრომაი. რამეთუ მათ თვით იჯმნეს და თქვეს, ვითარმეთ არა გვივის მეუფე გარნა კეისარი. მერმე უკვე დაუტევნა იგინი, რამეთუ მათ დაუტევეს იგი. როდესაც მათ თვითონ დაუტევესო ებრაელებმა უფალიო, მხოლოდ და მხოლოდ მერე დაუტევა უფალმაცო იგინიო. იმიტომ რომ ღმერთი მოძალადე არ არის, ჩემოძვირფასებო, მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ. ღმერთი თავზე ძალით არ გეხვევა, თუ შენის არ გინდა გაცლის, როგორც გინდა ისე იყავი. მაგრამ თუ გინდა უფალთან ერთად ყოფობა, უფალი მზად არის, რომ მთელი არსებით შენთან იყოს და შენში შემოვიდეს. ებრაელებმა თავად უარყეს უფალი, თავად გარიყეს იგი, თავად გაწირეს სასიკვდილოდ. ამიტომაც უკვე უფალიც გვერდზე დგება შემდეგ. და ეს რჩეულობა, როგორც გითხარით, უკვე გადადის წარმართ ერებზე. ამისთვის იტყვის, რაოდენ გზის ვინებე შეკრებაი შვილთა თქვენთაი და არა ინებეთ. ამიტომაც ამბოს უფალი სევდიანათო, ახსოთ ალბათ იერუსალიმს რომ იმართავს, ხო? რამდენჯერ ვინებეო თქვენი შეკრებაო, როგორც არ წივიო თავის მართვეებს შეიკრებს ხოლმეო, მაგრამ თქვენ არ ინებეთ. რას გულისხმობს უფალი? გულისხმობს წინასწარმეტყველებიდან მოყოლებული, რომელთა პირითაც ეზრახებოდა უფალი ებრაელებს და ცდილობდა მათ გაერთიანებას, მათ გონზე მოყვანას. რამდენჯერ ვინებეო, ბოლოს თავად თვითონაც მოვიდა, განკაცდა, მაგრამ არ ინებეთო თქვენო. თქვენ არ ინებეთ და ნახეთ, ყველაზე დიდი ღირებულება ადამიანის თავისუფლება, ღმერთმა თავისუფლად შექმნა ადამიანი. ამიტომ ამ თავისუფლებას არასოდეს არ ლახავს უფალი. ბოლომდე გაძლევს შენი ნების გამოვლენის ასპარეს და საშუალებას. თუ მკვლელი ხარ, გამოავლინე ბოლომდე შენი მკვლელობა, მაგრამ ის ბოლომდე კვატიოს, ბოლომდე დიცულოვანია, ბოლომდე მიმტევებელია, მანამ სანამ შენ თვითონ ბოლომდე არ გაწირავ შენს თავს. ამიტომ არის, რომ მე არაერთხელ მითქონს ხოლმე თქვენთვის, რომ ღმერთი კი არ სჯის ადამიანს. ადამიანი თვითონ ისჯის საკუთარ თავს, იტოვებს რა საკუთარ თავს ღმერთის გარეშე, ღმერთის მიღმა. და ღმერთის მიღმა არ არაობა ხოლმე.
ადამიანი თავისი თავისუფალი ნების ბოროტად გამოყენებით, არასწორი არჩევანის გაკეთებით იტოვებს თავს ღმერთის მიღმა. თვითონ ჯის საკუთარ თავს. Upali mudam zatari, ყოველ წუთს და ყოველ წამს, ოღონდაც გონება გაეხსნას ადამიანს, ოღონდაც სინანულით შემობრუნდეს ღვთისკენ, ოღონდაც სწორად გამოიხედოს თვალებში, რომ გულში ჩაიხუტოს. წინასწარ აქვს უფალს ნაპატიები ჩვენთვის ყველა ცოდვა, რაც ჩაგვიდენია და რაც შეიძლება ჩაგვიდენია, იცოდეთ ხე. Ხოლო რა არის სიტყვა ესე ვითარმე უკვე თუ მარცვალი იფქლისაი არა დავარდეს ქვეყანასა ზედა და მოკვდეს. ეს სიტყვები რას ნიშნავს? ესე ჯვარცმისათვის თქვა. რაით არა იტყოდიან ვითარმე და რაჟამს წარმართნიცა მოუხდეს, მაშინ მოიკლა. უფალიო განგებ წინასწარმეტყველებს საკუთარ თავზე და საკუთარ სიკვდილზე, რომ ვინმემ რომ მარტყვასო, რომ იმიტომ მოაკვდინესო, რომ წარმართებიც მოვიდნენ მასთან თაყვანისაცემად. და ამისთვის იტყვის ვითარმე თვით სიკვდილმან ჩემთან უმეტესად მოიყვანეს იგინი და აღორძინდეს ქადაგებაი ჩემი. ამიტომაც უფალი თავადვე წინასწარმეტყველებსო, რომ ჩემი სიკვდილიო კიდე უფრო მეტი სტიმული გახდება წარმართი ადამიანებისათვის, რომ ჩემი რწმენა გაუხდეთო და კიდე უფრო მეტად აღორძინდეს ჩემი რწმენა ხალხშიო. მაგრამ სიკვდილი უფალი რომ მხოლოდ მომკვდარიყო და არ აღმდგარიყო მკვდრეთით, განაღორძინდებოდა მისი რწმენა? არ საკვირველია, ხო? მაგრამ უფალმა ძალიან კარგად იცის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ბოროტი ადამიანების მიერ მოკვდინებული იქნება, ის მესამე დღეს აღდგება მკვდრეთით. და იმ მარცვალს სწორედ საკუთარ თავს ადარებს, ხორბლის მარცვალს, რომელიც მიწაში ჩავარდება, მოკვდინებულ იქნება, მაგრამ შემდეგ აღმოცენდება და ახალ განახლებულ მარადიულ უხრწნელ სიცოცხლეს დაუდებს დასაბამს. და მერმე საქმეცა ესე სახედ მოართვა, რამე თუ იფქლსაცა ზედა ესე იქნების და სიკვდილითა თვისითა უმეტესსა ნაყოფსა მოიღებს. უკვე არა ჩემზე და უფრო ის იქნესა ესე. თუ კი ხურბლის მარცვალიც კიო, რომელიც კვდებაო და ლპება მიწაშიო, ასეულობით თავთავს აღმოაცენებსო, განა მეც ესე არ ვიქნებიო და მე უფრო მეტად არ ვიქნებიო, როდესაც მოკვდებიო და აღვდგებიო, ამხელა დიდებას შევიმუსაო, მე ამბობს უფალი. ჩემო ძვიფასებო, აი ამით დასრულდა ჩვენი დღევანდელი სახარების საკითხავი და მივადექით კვლავ სწავლებას. სწავლებას სარწმუნოებისათვის მართლისა, ესე ქვია. ანუ მართალი სარწმუნოებისათვის. როგორ უნდა გვწამდეს სწორად და მართლად? რა არის ნამდვილი სარწმუნოება? რომელზეც უკვე შემდეგ ოთხშაბათს გავაგრძელებთ საუბარს. მე მადლობას მოგახსენებთ ყველას ყურადღებისათვის. ერთმა დაგლოცოთ, მადლი წყალობა სიკეთე არ მოგაკლოთ და გაიხრით სიცოცხლე.